ატყობს თუ არა მთავრობა მოსახლეობას, როცა ფაიზერის ვაქცინით აცრასპირდება. ჯანდაცვის სამინისტროს განცხადებები ეჭქვეშიმ პასუხის შემდეგაც დადგა, რომელიც ფაიზერმა ტელეკომპანია ფორმულას გამოუგზავნა. კომპანიაში ადასტურებენ, რომ ქართულ მხარესთან კომუნიკაცია ჰქონდათ, მაგრამ როგორც ჩანს, ამ დრომდე უშედეგოდ. სამინისტროში ამტკიცებენ, რომ ქვეყანაში პირველი ფაიზერი შემოვა, თანაც COVAX პლატფორმიდან. ექსპერტთა ნაწილი კი ამბობს, რომ პლატფორმა ფაიზერთან არ თანამშრომლობს. შესაბამისად, წყაროსაიდანაც მთავრობა პრეპარატს ელოდება, ისევ დაუდგენელია. არსებობს ვარაუდი, რომ უსაფუძვლო დაპირებები საკოორდინაციო საბჭომ მხოლოდ ჩინური ვაქცინის შემოტანის ირგვლივ გამოწვეული კრიტიკის ტალღის გადასაფარად გასა. ჩვენ მივიღეთ ფაიზერისგან წერილი, რომ მათთან არანაირი მოლაპარაკება ჩვენს ქვეყანას არ უწარმოებია. გუშინ მივიღეთ საღამოს წერილი COVAX პლატფორმიდან, სადაც არ არის ფაიზერის ვაქცინა. გენეტიკის ეროვნული ლაბორატორიის ხელმძღვანელმა გიორგი ჩალაძემ ოფიციალური წერილები ფაიზერისგან და COVAX პლატფორმიდან 13 იანვარს მიიღო. ამ ინფორმაციაზე დაყრდნობით ის ამტკიცებს, რომ მთავრობა იტყუება, როცა ფაიზერის ვაქცინის შემოტანის დაპირებას გასცემს. წერილების მიხედვით საქართველოს კომპანია ფაიზერთან შეთანხმებას ვერ მიაღწია. COVAX პლატფორმის წევრი ქვეყნებისთვის კი ეს ვაქცინა გათვალისწინებული არ არის. ვიღაცას არ ყოფნის კომპეტენცია. ამიტომ, ვისაც არ ყოფნის კომპეტენცია და ხედავთ, ჩვენ ჩასაფრებული არ ვართ. ჩვენი მიზანი არ არის ვინმეს კრიტიკა ან ვინმესთან ჩხუბი. ჩვენ გვაქვს საერთო მიზანი, ჩვენი მოქალაქეების სიცოცხლის და ჯანმრთელობის გადარჩენა. ფაიზერისგან ოფიციალური წერილი ფორმულამაც მიიღო. კომპანიაში საქართველოს მთავრობასთან კონსულტაციები დაადასტურეს. თუმცა ღიად დატოვეს საკითხი, რომელიც ვაქცინაზე შეთანხმებას უკავშირდება. ჩვენი კომპანია გლობალურია და მთელ მსოფლიოში პრიორიტეტს პაციენტებს ანიჭებს. ფაიზერი და ბიოენტეკი ერთგულია იმის მიმართ, რომ შემოიტანოს ეს ვაქცინა და საზოგადოების ჯანმრთელობისთვის არსებული საჭიროება დაკმაყოფილდეს. ჭიდროდ ვითანამშრომლებთ მთავრობებთან საქართველოს ჩათვლით ვაქცინასთან წვდომის უზრუნველსაყოფად. ამჯერად სხვას ვერაფერს განაცხადებთ. მიზანმი მართულ ტყუილში ჯანდაცვის მინისტრი და მისი მოადგილე დღეს მოძრაობა ლელოს წევრებმა საგანგებო ბრიფინგზე დაადანაშაულეს. ისინი ამერიკის ხმის 12 იანვრით დათარიღებულ სტატიას ეყრდნობიან, სადაც წერია, რომ ფაიზერსა და COVAX პლატფორმას შორის შეთანხმება ამ დრომდე ვერ შედგა. ის განცხადება, რომელიც ქაუტომა გაბუნიამ გააკეთა, არის ან საზოგადოების მიზანმი მართული შეცდომა შეყვანა და აბსოლუტურ ტყუილი, ან რაც ბევრად უფრო საშიშია, ეს არის გამოვლინება იმისა, რომ ამ ადამიანებმა უბრალოდ არ იცის რა ხდება ამ საკითხთან დაკავშირებით. არ არსებობს გეგმა, ან ამ გეგმას ძალიან საგანგებოდ მალავენ. როგორ მოხდება საქართველოსი ვაქცინაცია? მარტო ვაქცინების შემოტანა არ არის საქმე. მეც ასევე ურჩევ სწორი ინფორმაციის მოწოდებას ყველა იმ ადამიანს, რომელიც ერევა ესე უხეშად და ვიტყოდი უპასუხისმგებლოდ ამ პროცესში. ჯანდაცვის სამინისტროში ბრალდებებს პასუხობენ და ამტკიცებენ, რომ პირველი ვაქცინა, რომელიც საქართველოში შემოვა, ფაიზერი იქნება. თამარ გაბუნიას განმარტებით ეს დაპირება ქვეყანამ 6 იანვარს ოფიციალური წერილით მიიღო. 6 იანვრის წერილით ქვეყანა მიიღო მოთხოვნა იმასთან დაკავშირებით, რომ მოემზადოს და გამოხატოს თავისი სურვილი ფაიზერის, კონკრეტულად ფაიზერის ვაქცინის დანერგვასთან მიმართებაში. ფაიზერის გარდა საქართველოს მსგავს ქვეყანას პირველად ის სცენარით ან ასტრაზენეკა ან ჩინური ვაქცინა შეხვდება. ექსპერტების შეფასებით მთავარი ვაქცინაციის გეგმის შემუშავება, რაც საქართველოს უკვე დააგვიანა. გამოჩნდა კიდევ ერთი ვაქცინა, ჯონსონი და ჯონსონი, რომელიც შემოწმებას ამ დრომდე გადის. მართალია COVAX-მას დაეგვიანა ვაქცინის გადმოცემა, მაგრამ ქვეყანას უკვე უნდა ქონოდა გეგმა, იმიტომ რომ დიდი სირთული ამ გეგმის შემუშავებაში ნამდვილად არის. COVAX ჯონსონ და ჯონსონთანაც აქვს მოლაპარაკება და ჯონსონი და ჯონსონის ვაქცინაც ისევე როგორც ასტრაზენეკა ინახება ჩვეულებრივ პირობებში და ესეც ალბათ აწყობს საქართველოს და ჯონსონ და ჯონსონის ვაქცინას კიდევ ერთ უპირატესობა აქვს, ის ერთ დოზიანია. როდის შემოვა საქართველოში ვაქცინა, რომელი და რას ეყრდნობა მთავრობა, როცა დაპირებებს გასცემს? ამ კითხვებზე პასუხი ისეთივე ბუნდოვანია, როგორც ვაქცინაციის გეგმა, რომელზეც საკოორდინაციო საბჭოს წევრების მტკიცებით გუნდი დიდი ხანია მუშაობს. ამის მიუხედავად, ჯანდაცვის მინისტრი ჯიუტა დამტკიცებს, რომ თვის ბოლოს ვაქცინაციას იწყებს. ფრაგმენტული და ბუნდოვანია ინფორმაცია ვაქცინაციის სამოქმედო გეგმის შესახებ, რომელიც ასევე გარდამტეხი მნიშვნელობისაა. მასზეა დამოკიდებული მიიღებს თუ არა ვაქცინას ქვეყანა და რამდენად სწრაფად მოხდება ეს. ამ დრომდე მთავრობა სამოქმედო გეგმა და ასევე ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებული დეტალები არ გაუსაჯაროვებია. თუმცა ცნობილი ხდება, რომ ვაქცინების შენახვის რესურსი ქვეყანას გააჩნია, მათ შორის ფაიზერის, კერძო კომპანიები დახმარებას თავაზობენ სახელმწიფოს და შენ შეგვიძლია დავასწრათ, რომ ქვეყანას 10000 დოზა ფაიზერზე მეტი შენახვა შეუძლია, თუ ამ დახმარებას მიიღებს.